საქართველოს გადარჩა. ხელისუფლება შეიცვალა. ნიშა მაგარი აღარ არის და გმირების ეპოქამაც ამაღად შემოგვიღო კა. ამოიწურა 2012 და საქართველოსში კვლავ დაისადგურა ღმერთებისა და კერპების ხანი. არმაზი, ზადენი, ზვიადი, ედიკა, მიშა ბიძინა და ახლა უკვე ირმაც. რომ ბძოლა არ დამთავრებულა ხალხო. ნაციონალური მოძრაობა ბოლომდე უნდა გათავისუფლდეს პარლამენტი ამ მოძრაობისგან. მე ვამაყობ იმით, რომ ქართველებმა შევასრულეთ ჩვენი ქართული მოვალეობა, როგორც ამას იტყოდა ექვთიმე თაყაიშვილი. ძვირფასო ირმა, ვიცით, ვაღიარებთ და ვაფასებთ შენ დიწვილს საქართველოს უღირსი მთავრობის მხილებასა და რეიტინგების დაფერთვაში. და ზუსტად მაგიტომ დაგახვედრე აეროპორტში მადლიერი ერი. მაგრამ ახლა უკვე იმ კერპთაყვანის სემლებს ვეძებ, ვინც ეს ბაიკერთა მარში, რუსთაველის ძეგლის გატრიბუნება და საქორწილო ფეერვერკი ჩამიმატა ამ სამადლობელ პროექტშიგაც. სერგო, აი პირდაპირ გეტყვი, რომ შენზე მაქვს ეჭვი და თუ ახლავე გამომიწყდები, შეიძლება არც დაგსაჯო. ო, რა? დიახ, ზუსტად ეგეთი ბრიყვი რომ გონიხარ, იმიტომ მოგადაგი შე. და ხო, შენს გარდა ახლა ამ დახვედრის პროექტზე არავის მიუწვდებოდა ხელი. დაიფიცი, აბა რომ შენზე არ ჩაგვისა, რო არ ჩაგიმატები ეგზეიმი და შენ არ მოიფიქრე. ვინ იმას ლეფიცები, კაც? აა, თუ ინაშვილს, მაშინ ხო არ ყოფილა შენი მრალი. ხო, აბა ახლა ვის შეიძლებოდა მოსვლოდა თავში ეს პირველი საფეხურის კერპთაყვანის მსვლელობა, ა? ძველი ბერძნები. ხო, მართალია, ძველი ბერძნები, ეგვიპტელები და ზვიადის ბუნკერის ხალები თუ გააკეთებდნენ ამას, თორემ სხვა ვერ მოიფიქრებდა, კაც. აა, გამოგიჭიდეთ მოგალატეებო. დაგერხათ. ძრივს კიდევ ერთი პატრიოტი ქართველი გამოჩნდა და ახლა გინდათ რომ ამასაც ისა აუგდოთ თავში სამშობლოს სიყვარული და ესეც გადაასფაფეროთ, ხო? ვერ მოგართვით. ირმა მაგრად დადექი ირმა. მე შენს დასაცავად აღვზდექი და შენსკენ გამოვეშურე. შენს მოსვლამდე კიდე ყურები დაიხშე და მაგათ არ მოусმინო, თორემ არ შენაგაცდენენ გროზნოს ძეს. მოვდივარ ჩემო ექვთიმე ირმა ივერიელ გამათავისუფლებელ ობიექტივო. ხო? პინოქიო წუწუნებს. რა უსამართლოა კაცო ეს ცხოვრება. მე რამდენჯერაც მოვიტყვი, ამდენჯერ წვიდი გამეზარდა და ირმა ინაშვილს კიდევ ტყუილებზე მარტო რეიტინგი ეზრდებაო. ბურატინო! ბურატინო მოვიდა ბავშვებო! საქართველოში ნიშვილთა დაბრუნების ტენდენცია გრძელდება. რამდენი გმირი მიიღო საქართველოს ახალაია, ინაშვილი, ოქრუაშვილი, თვით ლევან პირველიც კი აპირებს ჩამოსვლას და ახლა უკვე მისი უპილატესობა იოსებ სტალინს.